21 საუკუნეში საქართველოში ავტომობილების რაოდენობა მკვეთრად გაზრდილია. ამანდა სპეციალისტების განმარტებით, ზოგ შემთხვევაში საგზაო პოლიტიკის არასწორმა დაგეგმარებამ თბილისში საგზაო მოძრაობის გადატვირთვა გამოიწვია. Piki საათი თბილისში, ქალაქის თითქმის ყველა მთავარ ქუჩაზე და გმირთამოედნის ტერიტორიაზე მოძრაობა გადატვირთულია. Საცობები განსაკუთრებით დილის და საღამოს საათებში აქ ჩვეული ამბავია. Საგზაო მოძრაობის განტვირთვა თბილისში ქალაქის ყველა მთავრობის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა იყო და არის. Თუმცა მივიღეთ თუ არა სასურველი ეფექტი ახალი გზების, გვირაბების, ხიდებისა და ესტაკადების მშენებლობის შედეგად კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება. Რა გავლენას ახდენს საცობები, ხმაური და ახალი გზების მშენებლობა ქალაქზე და როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემა? Ამ კითხვაზე სპეციალისტები პასუხობენ. Gzis gadatvirtva, kho, es aris akhedan gamomdinare uamravi uarqopiti shedegia. Daqebuli, rom vtkat municipaluri an samsakhuris mankanebi, es ikneba sapatrulo politsia, es ikneba metvanuravis daaqiros, samasholo samsakhorebis brigadebi, sasrafo dakhmareba, ro droulat ver midis, qolapesho tavi gavanebot, adamiani satsobshi dgomis dros, rogos dadgenilia, kho, mghebulobs ყოველდღიური სტრესის ალბათ ერთ 90% თუ 100% არის, იმიტომ რომ ადამიანზე ისე არ მოქმედებს, როგორც უაზრო დაკარგული საცობში, უაზრო დაკარგული დრო. ამიტომ საცობებთან ბრძოლა ეს არ არის უბრალოდ ერთი ხელის მოსმით გადასაწყვეტი საკითხი, ეს არის კომპლექსურად გადასაწყვეტი საკითხი და ეს უნდა აუცილებლად ამაში ჩართული უნდა იყოს. როგორც ვთქვათ, კონკრეტული სპეციალისტები, მემხედველობაში მაქვს ურბანისტები, მშენებლები, საგზაო მოძრაობის სამთხოვების სპეციალისტები, განათლების მუშაკები. Ჩვენმა მომავალმა თაობა ბავშვობიდანვე უნდა იცოდეს, რომ მისი ცუდი ცოდნის, ცუდი განსწავლულობის გამო ამ სფეროში, საგზაო მოძრაობის სამთხოვების სფეროში, წარმოიშვება საცობი. Მაგალითად, ადამიანი, რომელიც აიღებს მართვისმოწმობას და მან არ იცის უკუსვით, სწრაფად ჩაპარკირება, ხო? მას შეუძლია გაჭედოს ძალიან ვიწრო ქუჩა, მაგალითად დადიანის ქუჩა თბილისის მერიის გვერდზე და გაუვალი გახადოს, სანამ ის იწვალებს და ამიტომ ეს ყველაფერი ერთად არის გადაჯაჭვული, უნდა იყოს ერთ ხელში კოორდინირების მიზნით. Თამარ მეფის ხიდი, გმირთა მოედანი, გზის მონაკვეთი ლაგუნა ვერესთან, კოსტავას ქუჩა ფილარმონიასთან, პეკინის ქუჩა ჭაჭავაძის გამზირი. ეს ის ძირითადი გზის მონაკვეთებია, რომლებზეც მოძრაობა შეფერხებებით მიმდინარეობს. Როგორც სპეციალისტები ამბობენ, პრობლემა საგზაო მონაკვეთების დაპროექტების არასწორ პოლიტიკაშია. ამის მიზეზად კი თბილისის განვითარების და რეკონსტრუქციის გენერალური გეგმის პროექტის არარსებობას ასახელებენ. Paradoxi rashi esit ro cherketeba gengegba mere mitsatsargeba. A kide mohta cher mitsatsargebloba gaketa. Mashin gvipasukhes ro cher gengegma gvak da elementarulat ai am proekts mitsatsargeblobis proekt gamoakveqnes როგორც ქალაქის გენერალური გეგმა. საქართველოს დამსახურებული არქიტექტორის, არქიტექტორთა საერთაშორისო კავშირის პრემიის ლაურეატის, პროფესორ გიგა ბათიაშვილის თქმით, გენერალური გეგმა ქალაქის კონსტიტუციაა. ეს იმას ნიშნავს, რომ ქალაქის მთავრობა ვალდებულია ყველა ღონისძიებას ამ გენერალური გეგმის შესაბამისად უხელმძღვანელოს. თბილისი არის გზივად განვითარებული ქალაქი. მდინარე მტკვრის მტკვარს მიყვება ეს ქალაქი. Ამდენად მისი სიგრძე დაახლოებით 40 კილომეტრია და სულ ამ 40 კილომეტრზე ჩვენ გაგვაჩნია თავიდან ბოლომდე 10 ხიდი. მეტი არა. ეს არის ძალზე ცოტა. ჩვენ არა გვაქვს გზივი მიმართულებით გვაქვს ქუჩები. სუსტი, მაგრამ არის. Და გზივი მიმართულებით 3-4 ქუჩა, რომელიც აკავშირებს მარჯვენა სანაპიროს მარცხენასთან. Ამდენად ეს სქემა სრულიად გამოუსადეგარი კი არ არის, პირიქით არის დამაპყოლებელი ნორმალური ქალაქის ნორმალური ფუნქციონირებისათვის. Ახალი სქემა არის შესაქმნელი, ახალი ღონისძიებები დასადგენი არის, აი სად ჩატარდეს არქიტექტურულ ქირურგიული ოპერაციები. გმირთა მოედანი, კვანძი, რომელიც ქალაქის რამდენიმე მთავარ გზას აერთიანებს. ეს ქალაქის ერთ-ერთი მთავარი მონაკვეთია, სადაც ესტაკადები სწორედ მოძრაობის განტვირთვის მიზნით აშენდა. მიუხედავად ამისა, მოედანი კვლავ მუდმივად გადატვირთულია. Გარდა ამისა, ახალი გზების აშენებამ ფაქტიურად შეიწირა მზიურის ხეობა, რომელიც ამ ტერიტორიის ბუნებრივი ჟანგბადის წყაროდ ითვლება. ხმაურის გამო კი გმირთა მოედანზე ცხოვრება ადგილობრივი მოსახლეობისთვის შემაწუხებელია. შეცდომა არის იმაში, რომ არ იყო გენსქემა გაკეთებული, რომელიც მოითხოვდა უეჭველად მაგ ადგილზე ხიდის აშენებას და მაშინ
problema agar იქნებოდა ხიდი აშენდებოდა და დიდუბიდან ორთაჭალამდე გვექნებოდა სამხრეთი მოძრაობის ორივე სანაპირო. Anu გამტარუნარიანობა გზისა იმავე პარამეტრებში რა პარამეტრების ჩვენ დახვდა გასამკეცდებოდა როგორც მინიმუმ. Დღეს დგომარო თბილისში გმირთა მოედის მიმდებარე ტერიტორიაზე საათში მოძრაობს 10000-ზე მეტი სატრანსპორტო საშუალება. Ეს არის კატასტროფული ცუდი. თბილისში ესეთი ადგილი არ არსებობს, მაგრამ დღეს უკვე იმის წყალობაზე რომ გვაქვს სამდონიანი მოძრაობა, რა თქმა უნდა შეფერხება გვაქვს გმირთა მოედანზე, მაგრამ მარტივი მოდელირებით არის შესაძლებელი ეს შემიძლია მეც გაჩვენოთ რომ მოხსნათ გმირთა მოედანზე არსებული ესტაკა და შეუშვათ ყველა სატრანსპორტო საშუალება გმირთა მოედანზე და მაშინ მივიღებთ იმას რომ საღამოს მანქანა თუღაც ძღოლი შევიდოდა და დილამდე ვერ გამოვიდოდა იმ წყალთან, მაგრამ უბრალოდ არსებული მდგომარეობიდან ოპტიმალური, რაზე ფიზიკურად მეტიც ვერ შეიძლება და ქენით ის რაც არის. Tot chiar, bolo, mșenebloba, rătăcină, dar costava din ce am văzut asta. Ic, zoma, izleude, mi s-a șoale, agoșene bia, orzolian este, ca dar omul s-a șoale bitați. Filarmonii din Modra, vi s-a transpus așa, bia, gmita moe din zi, meore domi, ti se gada at gilebia, s-a burtat asta, mi-a tulit bitro, Modra, bia, orzolze. Filisis meris transportis, sa cala ca sam sahuri suprosi, a ca kijohadze, od diritat componente sa obrops, romul ta sa șoale bit, de dacă loc și Modra, bia, scanturtu, unda mohtes. Pirueli, არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი დამატებითი ახალი გზა ესტაკადა და გვირაბი. Მეორე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, არის არსებული შუქნიშის ობიექტების ავტომატიზაცია, რაც გულისხმობს ეგრეთ წოდებული, საზოგადოებისთვის ცნობილია, ჭკვიანი შუქნიშნების მონტაჟი და მისი ექსპლუატაციაში შეშვება, რაც გულისხმობს იმას, რომ უკვე შუქნიშნებს იქ სადაც არსებობს ამ ტიპის შუქნიშნები, აქ საშუალება რომ თვითონ დაითვალონ სატრანსპორტო საშუალებების რაოდენობის სხვადასხვა მხრიდან და წითელი და მწვანე შუქი მართონ ისე, რომ მაქსიმალურად მეტი სატრანსპორტო საშუალება გაატარონ ამ ათვიმ გზაჯვარედინზე. Მესამე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არის პარკირების სისტემის უკეთ ორგანიზება. Რაც გულისხმობს იმას, რომ თუ დღეს თბილისში გვაქვს პარკირების სისტემა ისეთი, რომელიც გულისხმობს გზებზე და ტროტუარებზე პარკირებას, აუცილებელია ახალი პარკირების სახლების მშენებლობა, როგორც არის მიწისქვეშა, მიწისზედა პარკირების სახლები ეგრეთ წოდებული. Და მეოთხე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ხარისხის გაუმჯობესება. Რაც გულისხმობს იმას, რომ რაც უფრო ხარისხიანი საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაქვს, მით უფრო ნაკლებია სტატისტიკურად კერძო სატრანსპორტო საშუალებების შეძენის სტატისტიკა. Თბილისის საგზაო მოძრაობის განტვირთვისთვის საჭირო ღონისძიებებზე და საკუთარ წინადადებებზე საუბრობს 1968-2000 წლების გენგეგმის ერთ-ერთი ავტორი, საქართველოს სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, არქიტექტურის საერთაშორისო აკადემიის წევრ-კორესპონდენტი გივი შავდია. Arhitectori თბილისში საგზაო მოძრაობის განტვირთვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კომპონენტად ავტოსადგომების არსებობას ასახელებს. ვახუშტის ქუჩაზე, რომელიც აი ხიდთან, ვახუშტის ქუჩის ხიდთან, არის ვარიანტი, რომ საერთოდ ამის ქვეშ განთავსდეს ავტოსადგომები, 500 მანქანამდე დაეტევა აქეთი. ესე იგი, მიწისქვეშა ზონისათვის ამავე დროს ეს მოხდება სწორედ ინტენსიურად, ყველაზე მეტად ინფრასტრუქტურის დატვირთულ, მომსახურე ინფრასტრუქტურის დატვირთულ და საკმაოდ დიდი მოსახლეობის. რატომ არ შეიძლება ჩელისკენელების ხიდთან? და ჩელისკენელების ხიდთან მოეწყოს სწორედ ხიდის ქვეშ, ესე იგი მაცხენა ნაპირზე ავტოსადგომები, შეიძლება 1700 მანქანამდე შეიძლება აქ დაეტიოს, ვინაიდან მრავალი სათული შეიძლება იყოს. როცა თქვენ შედიხართ და ამდენად ესე თელამ ზონას, რომელიც საკმაოდ ჭიროთ არის დატვირთულია, როგორც საცხოვრით, ისე განსაკუთრებით საზოგადოებრივი ნაგებობებით, ამაზე რატომ არ შეიძლება წმინდანინოს ძეგლთან? წმინდანინოს ძეგლი დიღომშიც თქვენ მის შემდეგ არის მთელი კვარტალები დიღმის და ჩავარდნილში ერთი სათული თქვენ და თორედ იმ ზონაში ამ მთავარი მაგისტრალის ქვეშ შეიძლება იყოს დაახლოებით 600 მანქანამდე ავტოსადგომი. ვაგზლის წინა მოედანი, სხვა ჩვენს პირველივე პროექტები და როცა ვაგზლის პროექტის დაგეგმარება იყო, იყო ჩასასვლელი ზედა დონეც რასაკვირველია ავტოსადგომებისთვის იქნებოდა, მაგრამ ნაწილობრივ ჩავდიოდით ქვედა დონეზე, ერთი სათული, სადღე შეიძლება ორი სათული და ჩავიდეთ და აქაც ავტოსადგომები იყოს. Გზების ზედმეტი გადატვირთვა თბილისის ეკოლოგიურ მდგომარეობაზეც აისახება. Ქალაქში არსებობს კვლევები, როგორც ჩვენი ორგანიზაციების მიერ, ჩვენი მეცნიერების მიერ ჩატარებული, ისე უცხო მეცნიერთა მიმართ გვაჩვენებს, რომ ყველა მთავარი მაგისტრალი, ყველა კვანძი, ისინი აჭარბებენ როგორც ხმაურის
ისე ჰაერის დაბინძურების ზღულა დასაშვებ მონაცემები. ხანდახან გაიკვირდებათ იმდენჯერ მეტად არის გადაჭარბებული, რომ როგორ უძლებს ადამიანის ჯანმრთელობა და ორგანიზმი ამას. სოფლის პირიქით დინარის ნაკადი მოყავ, ჩანჩქერებს აკეთებ, ჩვენ მდინარე ქონდა ზე დავახურეთ, პირდაპირ გზა დავახურეთ თავზე. Amoi doses gvirabebis gasulas tsuria ro akedan gasuliqo vakesademis dasakavshirila magam shezlebelia albat gaazrebuli qopiliqo ara titozoliani gvirabshi gasla arabe tvat gorozoliani როგორც ცნობილია, თბილისის განვითარების და რეკონსტრუქციის 4 გენერალური გეგმის პროექტი ჰქონდა. არქიტექტორი გივიშავდია ერთ-ერთ გენგეგმის პროექტს გამოყოფს. Სახელწოდება ასეთია 1968 2000 წლები. Ამ პერიოდისათვის საერთოდ გენერალური გეგმა, როგორც სტადია პროექტირებისა, წარმოადგენს თავისთავად იმ ქალაქგეგმარების დოკუმენტს, რომელშიც განხილულია დღევანდელი, როგორც დღევანდელი მდგომარეობა, ისე პერსპექტიული განვითარების ეტაპები ქალაქის საქალაქო მეურნეობის ყველა დარგისა. დღესაც კი, როცა ჩვენ რაღაცა რო გვიჭის, გათვლები იმდენად ზუსტი იყო, დღესაც კი, როცა ჭირდება რაღაცა, ვინაიდან არ არსებობს ესეთი ამ გენგეგმის დონეზე მთლიანად სატრანსპორტო გათვლები, ყველა მაგისტრალები სად რა არის საჭირო, როგორი ეგას ქვია, ძალიან ხშირად იმ გენგეგმას ვიღებთ და იმისი გადაანგარიშებით, იმის მხრივ ვაკეთებთ, ვინაიდან ეს გენგეგმა გათვლილი იყო 2000 წლისთვის 1,250,000 ცხოვრებზე. დღეს 1,200,000-ზე მეტი არ არის. Სამკუთხედი ვარაზისხევი ფილარმონია კოსტავას ქუჩა კიდევ ერთი მონაკვეთია, რომელიც საცობებს ქმნის. გივიშავდიას გათვლებით, მელიქიშვილის გამზირის ცალმხრივ მოძრაობაზე გადაყვანა არასწორია. ამ ტერიტორიაზე მანქანების ნაკადის მიხედვით ყოველწლიურად ავტომანქანები 18.5 მილიონი კილომეტრით მეტს გადიან. შესაბამისად, წელიწადში 10 მილიონი ლარით მეტ ბენზინს ხარჯავენ. Ზის მონაკვეთი ლაგუნა ვერესთან კიდევ ერთი ადგილია თბილისში, სადაც ესტაკადის აშენების შემდეგ სპეციალისტების განმარტებით მოძრაობა კვლავ გადატვირთულია. საცობები კი ხელოვნურადაა შექმნილი. Იმის მაგირად, რომ ესტაკადებს, როგორც მძლავრ საშუალებებს შეემსუბუქებიათ სიტუაცია, მაგათ გაართულეს იქ და შექმნეს ხელოვნურად საცობები. Რაც დამზადებული პროექტებია თბილისში, სასიცოცხლო მნიშვნელობა განსაკუთრებით ქალაქის ცენტრალური ნაწილის ში მოძრაობის გამოძიებებისთვის არის ეს ეგრეთ წოდებული კინიგზის ტრანზიტული გზის მშენებლობა. მას შემდეგ რაც კინიგზა გადავა უკვე და შესაძლებელი იქნება არსებულ კინიგზის არსებულ ტრასაზე ახალი გზის მშენებლობა, კახეთის გზატკეცილი პირდაპირ დაუკავშირდება ქალაქის დასავლეთ ნაწილს, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ თბილისის ცენტრალურ ნაწილს ლაგუნა ვერედან ბარათაშვილის ხიდამდე მთლიანად მოაკლდეს. Დაახლოებით თვითონ მიმართულებით საათში 2-3000 სატრანსპორტო საშუალებამდე. სხვადასხვა აზრი ესტაკადების მშენებლობის შედეგებზე აქვთ მძღოლებს. რამდენი მანქანა ადის იქით? ეს ყველა მანქანა მიდიოდა იმაზე სანაპიროზე, ხო? ანუ ეხლა აი ამ დროს აქ იყო საცობი. ეხლა აი შეხედეთ, აი ერთი 100 მანქანიდან 50 გადის ესტაკადაზე, ხო? ეს 50 წავიდოდა სანაპიროზე და შეიქმნებოდა საცობი, მიხვდი? Ამიტომ როგორც ეშველა ყველგან ის ქმირთა მოედანზე ეს ნუ საოცრებაა. ხა მაგის მეშობის საცობი თითქმის არ არის. აი სადღაც 6 საათის მერე იქნება საცობი, იმიტომ რომ ხალხი გამოდის სამსახურიდან, მიდის სახლში, ხა რამდენთასად ადამიანი გამოდის, მაშინ იქნება, ხა ნებისმიერ შემთხვევაში შეიქმნება. ეგ რო არ იყოს, თითქმის შეუძლებელია მოძრაობა. ამ ადგილას ყოველთვის არის ის, რა ქვია, შეფერხებები რა მოძრაობის ამავში, ამ ადგილას. Ალბათ ცოტა უფრო სხვანაირ უნდა გაკეთებულიყო რა, აი მეტი რა გითხრა. თან ახლა პიკის საათი არ არის, 6-ის მერე უფრო არის. Мне მგონი არაფერი ცვლილება არ მომხდარა რა. Нет указателей, как куда поехать. Არ არის დაყენებული მაჩვენებლები, თუ როგორ მივიდეთ ამ ადგილის მაგალითად. Ეს არის ერთადერთი მინუსი. Когда не знаешь город, тяжело. Როდესაც არ იცნობ ქალაქს, რთულია გაერკვესაც და როგორ წახვიდე. ამიტომ წრეზე სიარული გიწევს. ადგილობრივებისთვის ალბათ ყველაფერი გასაგებია. Თბილისში ყოველდღიურად 400,000-მდე სატრანსპორტო საშუალება გადაადგილდება. მობილობა კი ქალაქის მერიის ინფორმაციით წინა წლებთან შედარებით დაახლოებით 50%-ითაა გაზრდილი. მერიაში ამის მიზეზად ეკონომიური, ანუ ბუნებრივ ვაერზე მომუშავე ავტომობილების რაოდენობის გაზრდას ასახელებენ. და სამუშაოები ჩატარდება თბილისში მოძრაობის მოწესრიგებისთვის, ამას დრო გვიჩვენებს. მანამდე კი მძღოლები შექმნილი სიტუაციიდან გამოსავალს თვითონ ეძებენ და ავტომობილებს გაბარიტების მიხედვით ირჩევენ. Problema transportului, e mitobro, ger, harjua, naclebie, exacto, gamunabolkic, naclebie, exacto.
ამ საცობებში მით უმეტეს ძალიოლად მიძრება მოძრება და იოლად გავდივარ საცობებში. მანქანა 21 საუკუნეში ფუფუნების საგანი აღარაა, დღეს ის გადაადგილების საშუალებაა. თბილისში მანქანების სიმრავლეს ბევრი უარყოფითი ფაქტორი გააჩნია, ამიტომ ყოველი ადამიანი გადაადგილების საშუალების არჩევის თავისუფლებას იყენებს. მოგესალმებით ჩვენ სივრცეში. გადაცემას ტელეკომპანია TV3-ის ეთერით წარმოგიდგენთ ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცე. Დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პრობლემაზე, რომელიც ჩვენს დედაქალაქში ავტოტრანსპორტით გადაადგილებისას მოქალაქეებს დიდ დისკომფორტს უქმნის, განსაკუთრებით კი პიკის საათის დროს. საცობი აქტუალური პრობლემაა და თბილისში ბევრს საუბრობენ მასზე. Რა იწვევს ამგვარ საცობებს? Რატომ არის ქალაქის ქუჩები გადატვირთული და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ქალაქის ქუჩები გათავისუფლდეს? Ამასთან დაკავშირებით ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი გიგა ბათიაშვილი, ირაკლი მურღულია და ბატონი ოთარ ნაღუთრიშვილი. Ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწანებისა და გაიცნობში მოდელებს. Მადლობ. ბატონებისთვის. ბატონებო, მე ხა დავსვავ კითხვას და ნებისმიერ თქვენთან არის აგვიცხადია ჩემთვის და მაყურებლისთვისაც იქნება საინტერესო. Ну, გაკეთდა ახალი გზა მირთა მოედანს, ესტაკადა უფრო სწორად. Შემდეგ გაკეთდა მაგისტრალი გზა ვერეს ხეობაში, გაიჭრა გვირაბი იპოდრომის მიმდებარედ და ასე შემდეგ. მაგრამ სატრანსპორტო ნაკადების მოძრაობა ისე არ გათავისუფლდა გზები. Და მეც ად გეტყვით მირთა მოედანზე პიკი საათის დროს ისეთი შეფერხებაა, რომ ყველამ კარგად ვიცით და ეს ბუნებრივია იწვევს მძღოლებისა და მგზავრების გაღიზიანებას. მოდი დავიწყოთ საუბარი, რა რისი ბრალია ეს? ეს დასაფასებელია, რომ არქიტექტორებს ბოლოს და ბოლოს ამ პრობლემაზე ეკითხებიან. ჩანს, რომ ქალაქგეგმარებლების გარეშე ხდება ეს ყველაფერი. შემთხვევითი ადამიანები, უბრალოდ საგზაო ინჟინრები, რომელთაც შეუძლიათ წინვალე ინჟინები არიან ქალაქგარეთ აპროექტონ და კარგი გზები გაიყვანონ, მაგრამ ქალაქში სულ სხვა პრობლემებთან ერთად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. ამიტომ რაღაც შეყურსულად რო ხდება ეს ამბები, აი ყველაფერი მაგის ბრალია. არაპროფესიონალიზმი, ნაჩქარევი დამოკიდებულება, უბრალოდ რა გვირთა მოედანზე რო თქვათ, ის ესტოკადას რო ეძახით, არ შეიძლება ერთზოლიანი იყოს. უბრალოდ არც ერთ ნორმაში არ არის ეგეთი, რომ ერთზოლიანი იყოს. ეხლა რაღაც გაიჟღერა პრესაში, რომ ტროტუარები უნდა მოანგრიოთო და იმით უნდა გავარო. როგორ შეიძლება ის ტროტუარით საჭირო, ეს ტექნიკური ტროტუარი? ხო, მაგრამ ნუ თავისთავად ეს გმირთა მოედანი შემთხვევით გაკეთდა რაღაც ბოდასაყოლით და არ დაითვალა ნაკადები, არ დაითვალა პიკი, იმართულებები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არის ესეთი სიტუაცია. ორკესტრი არის, შესანიშნავი სპეციალისტები არის ჩვენი დარგის, თუნდაც საინჟინრო დარგში. და იგივე ორკესტრი, შესანიშნავი მუსიკოსები, ძალიან კარგი ინსტრუმენტები, ზოგს გვარნერი უკავია, ზოგს სტრადივარი. ხო? და დირიჟორიც არის შესაფერისი. პარტიტურა რა აქვს? არც ორკესტრს, არც დირიჟორს. რა გამოვა? აი ესე არის ჩვენი ცხოვრება, არ შეიძლება ხუშტურებით იმართებოდეს. გულისხმობ ქალაქების ცხოვრებას. მით უმეტეს ქალაქები, რომლებიც ფუნქციონირებენ უკვე 20 საუკუნიდან დაწყებული, ესე განსხვავებულად ფუნქციონირებენ ვიდრე ადრე, 20 საუკუნიდან დაწყებული და მით უმეტეს სახვალისოდ. თავარი პრობლემა ეგ არის. ვერაფერ მივახციეთ გენგეგმის დაწყებას. მართალია გენგეგმა კონდა ხალხს, მაგრამ სიტუაცია შეიცვალა. სხვა ქალაქია დღეს, სხვა სახელმწიფოა დღეს, სხვა მოცანები დგას ქალაქის წინაშე, სახელმწიფოს წინაშე და შესაბამისად არის ახალი აი ეს პარტიტურა შესაქმნელი. ანუ შესაბამისად საჭირო არის ახალი სამშენებლო კონსტიტუცია. ანუ მშენებლობით ამშენებლობის კონსტიტუცია შეიქმნას ქალაქის. მაშინ არ იქნება ის ყოველად გაუგებარი სიტუაციები, რაც ახლა ეხლა. ესტაკად არის უძლიერესი საშუალება სატრანსპორტო ნაკადების
ესე ვთქვათ, დარეგულირების, ხო? ამ დროს გამოვიდა აბსურდი, ავაშენეთ ესტაკადები და იმან კი არ შეამსუბუქა სიტუაცია გაართულა. აი კონკრეტულად ღირთა მოედნის შემდეგ ქვეით სატივესთან, ანუ საცურავ აუზი რო არის რა. ლაგუნა. ლაგუნა ვერასთან აშენდა ორი ესტაკადა, ერთი წავიდა მარჯვენა მხარეს, ორტაჭარის მხარეს, მეორე დიდუბისკენ. რა მოხდა? მოხდა სავალი ნაწილების შემცირება და უკვე თუ აქამდე იყო მხოლოდ პიკის საათებში გართულებები, ეხლა არის სულ აი ამ ადგილში დაწყებულია საცურავ აუზიდან, ვიდრე ვერის ხიდამდე, ანუ ბოდიში გალაქტიონის ხიდამდე უკვე პრობლემები არის. ამ დროს იყო საჭირო ერთადერთი რამე. ქალაქში არ გვაქვს ხიდები საერთოდ. აი აქ პირველ ერთი ხიდი რო აშენებული იყო ამ ორი ესტაკადის ნაცვლად. მე-40 აფთიაქთან სკოლასთან ამაღლებული ნაწილია ზუსტად იქ ატარებს გებოვადის ქუჩაზე. დიდუბის ხიდიდან ბატონებო და ქალბატონებო, სმენელებო და ქალაქის ხელმძღვანელებო. დიდუბის ხიდიდან ორთაჭალ გესამდე ორივე სანაპირო ხდებოდა ცალხრი მოძრაობის სანაპიროდ. მაშინ უკვე ეს ნაკადები ერთხელ იქნებოდა მიმართული და დღეს კი არა, კარგი დიდი ხნის განმავლობაში, შეიძლება 1-2 ათწლეულის განმავლობაში თუ მეტის არა, ეს არ იქნებოდა სარეკონსტრუქციო. ბატონმა ოთარმა აღხსენა, რომ ერძოლიანი ესტაკადა ანეკდოტი ეგ არ წერია არცეთ ნორმაში, არცეთ წესში და როგორც არ ეწეროს ნორმაში, წარმოუდგენელია ერთზოლიანი ესტაკადის გაკეთება. შედეგი უკვე სადგურის ქუჩიდან დაწყებული ვიდრე ესტაკადამდე ხუსნა ბიჯით მოდის ტრანსპორტი. თანაც დავუმატებ, ეს კატასტროფულია, იმიტომ რომ ხიდზე გაჩერება არ შეიძლება. რა თქმა უნდა. ხიდზე გაჩერება, ჩვენ იძულებულია ტრანსპორტი დგას. ხიდზე არის გაჭედილი ტრანსპორტი, იმიტომ რომ ყელი არ უშვებს. ყელი რატომ არ უშვებს? იმიტომ რომ გაკეთებულია ერთზოლიანი ესტაკადა. ამ დროს 10-სართულიანი სახლები აქვს დანგრეული, უამრავი ნაგებობები აქვს დანგრეული და აქ რო მარჯვენა მხარეს ელემენტარად ის მეწყერიანი ის რო არის, ის მეწყერიანი და 1 მეტრიანი სიმაღლის კედელი რო მოენგრიათ, 2 მეტრი შეეწიათ ჩიგი და ნორმალური კედელი აეშენებიათ, ყველა პრობლემა წყდებოდა იქა. მისმის ბატონი გადა ბატონებო, ამ პრობლემაზე ბუნებრივია მოქალაქეები ძალიან ბევრს ლაპარაკობენ და შეწუხებულები არიან, ცხადია და არსებობს ისეთი არაპროფესიული დამოკიდებულება, მოსაზრებები, ზოგი რას ამბობს მიზეზად, ზოგი რას ამბობს მიზეზად. საინტერესოა, აი მეც როგორც გადაცემის წამყვანს და უბრალოდ მოქალაქეს მაინტერესებს, არსებობს თუ არა მსოფლიოში ქალაქი, სადაც სატრანსპორტო სისტემა იდეალურად არის აწყობილი. მიახლოვები, უახლოვდება იდეალურ სტორია, ეგარაც ეს ქალაქები არ არსებობს, იმიტომ რომ შეუძლებელია მანქანების დასთან ერთად უზრუნველყო ქუჩების გამტარუნარიანობა იმ დონეზე, რომ საცობები არ წარმოიქმნას. მით უმეტეს ისტორიულ ქალაქში, სადაც ქუჩების გაფართოება ჯერ ერთი არ შეიძლება და რომს გააფართოვოს საჯვარედინების გამტარუნარიანობა წყვეტს მაინც და არა ქუჩის სიგანე. შესაბამისად, ესეთ პრობლემა ამ გზით ესტაკადების მშენებლობით, ქუჩების გაფართოებით, ახალი ქუჩების მშენებლობით შეუძლებელია რომ გადაიჭრას. ამიტომ რახან მიხვდნენ მარტო ამ საშუალებებით შეუძლებელია. ამას ყველაზე კარგად რა თქმა უნდა ევროპაში მიხვდნენ, იმიტომ რომ ისტორიული ქალაქები უმეტესად ევროპაში არის და ეკონომიკური დონე საკმაოდ მაღალია, 1000 კაცზე უფრო მეტი ავტომობილი მოდის წილობრივად ვიდრე სხვა ქვეყნებში. და გაწვეს რომ ახან იმას ვერ ვახერხებთ რომ ქუჩებით უზრუნველყოთ მანქანების რაოდენობის შესაბამისი გამტარუნარიანობა, შევამცროთ მანქანების რაოდენობა. რამაც ძალიან კარგად იმუშავა და ყველა ესეთი პრობლემა არის ორგანიზაციული გზით მოგვარებული. მაგალითად, ლონდონის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, გააკეთეს ესეთი რამე რომ ისტორიულ ნაწილში შესვლა გახდა ფასიანი. ისტორიულ ნაწილში ავტოსადგომების რაოდენობა მაქსიმალურად შეამცირეს. დაიყვანეს მინიმუმამდე, ხო, დაუცხადი რაც არის. პოლიტიკური ეგ აბსოლუტურად ვერ წვეტავს ეგა. ეგ აბსუბუქებს გარკვეულ ეტაპზე მდგომარეობა. ხო, ან მივიდნენ სადამდე მივიდნენ, რომ ადამიანი შედის ქალაქის ცენტრში, ფულს იხდის, იქ მანქანას ვერ აყენებს, გამოდის, სადღაც ქალაქს გარეთ დაგალეთ პრობლემურ ადგილს აყენებს და საზოგადოებრივი ტრანსპორტით შედის. მეორე დღეს ის ქალაქში შესვლით აღარ დატვირთავს და იმ ფულს ტყუილა არ გადაიხდის და შევა საზოგადოებრივი ტრანსპორტით. ანუ აქცენტი ყველამ გადაიტანა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, საფეხმავლო გზებზე, საველოსიპედო ტრანსპორტზე, სხვა ალტერნატიულ საშუალებებზე. გამოვიდა ის, რომ შეგიძლია ევროპაში ძირითადად მეგაპოლისებზე არ ვლაპარაკოთ, იმიტომ რომ იქ ამის რეგულირება ძალიან ძნელი არის.
გამოვიდა ისო საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა, რომელიც დაახლოებით 5-ჯერ, 6-ჯერ ნაკლებად წვირთავს ვიდრე მსუბუქი ავტომობილებით. ანუ ეს იგივე რაოდენობის გადაზიდვას, ხო? ანუ ერთი მანქანა რას წვირთავს, 3-ჯერ მეტს წვირთავს ავტობუსი, მაგრამ ავტობუსში 10-ჯერ მეტი კაცი ის ვიდრე ერთ მანქანაში. როგორც წესი, მანქანაში ერთი ადამიანი, 80% ერთი ადამიანი მგზავრობს და შესაბამისად ეს დაწვირთვა პროცენტულად რო გადავანაცვლოთ, გამოვიდა რომ 5-ჯერ, 6-ჯერ ნაკლებად წვირთავს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. Da, aman ușuela am khalakebs. Anu ik adamianits mihvta ro jobia naklebi droge kharcheba avtobusit gzavrobaze, imito ro bus line-i ak tsalkesoli ak shukishas ro uakhldeba inteba tsvani am avtobusistvis, satsopshi arastvis ar mokhteba da upro male miva danishvlobis atglas nakleb benzis datsos, naklebi gamonabulki ikneba, ekonomiuri kharchebi naklebi aris da am qolapisdan gamomtinande es problemas nenela amovit anu shezgudvebze aris upro atsobili tanamedrove mitkomebi vidre shezgudvebze da is paliativi vidre akhlis amidam laparak ega ar aris 60-ის გადაწყვეტა და ეგ არის შემსუბუქი შემსუბუქება სიტუაციის გარკვეულ პერიოდზე მოდი ერთ რამ მოვიგონოთ კიდევ რამ განაპირობა ის პრობლემები თუდაც ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მოსკოვში ნაკლებად სხვა შორის აი ეს პრობლემები რომელიც გაგვიჩნდა ჩვენ წლების განმავლობაში თუ არ ჩავთვლით ახალ უბნებს რაიონს როგორც თქვა საბურთალოს ვაჟებშავილას პროსპექტს ან ისიც კიდე დანისაკენ და ასე შემდეგ ძირითადში ქუჩები დარჩა ძველი მე არ ვლაპარაკობ ისტორიულ ზონას თუნდაც დიდუბის უბანი რო ავიღოთ რაიონი და ასე შემდეგ რა შეასაკვე საბჭოთა კავშირის ჰქონდა აი ესეთი პოლიტიკა მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაეწყვიტა თუნდაც საერთოდ ეს გადაადგილების საშუალებანი. პრაქტიკულად ვიდრე არ აშენეს ტოლიატის ქარხანა ნორმატივებში წარიყო შეტანილი ცვლილებები. ნორმატივებში წარიყო შეტანილი ცვლილებები, მაგრამ გამოვიდა რა, რომ გარკვეულ ეტაპზე მაგან იმუშავა ავტობუსი, ტროლეიბუსი, ტრამვაი, მეტროპოლიტენიც კი დაუშვეს მილიონიან ქალაქებში, რომ განეტვირთათ. მეტი ელექტროპაიზდა ნაჩვენი работа. სხვაშორის გერმანიამ გააკეთა პირველმა ეგ ამბავი. ხო? ელექტროპაიზდა как наземневит городского общественного транспорта, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი გამოდგა დროებითი, გამიგეთ? ცხოვრება თავის ასაკეთებს, შერამდეც არ უნდა გაუძალიანდე სურვილი სადარბაზოდან სადარბაზომდე ყოველთვის იქნება მისული სურვილი. სურვილი იქნება თუ ის არ შეიძლება. შეზღუდვა ყოველთვის არის, როგორ გითხრათ, არ არის სრულფასოვანი საშუალება. სხვა არის, რომ მაგის გარეშე არ გამოდის შეზღუდვის გარეშე. ნორმა ეს ნებისმიერი ნორმა შეზღუდვა არის. არ გამოდის გარეშე, მაგრამ მარტო მაგაზე დაყნობით აი ხანგრძლივი პერიოდისთვის ამოცანა ვერ იქნება გადაწყვეტილი. არა, მე აი სხვა გზაც რო არასოდეს ბატონო მე მახსენდება, კაი რაღაცა მახსენდება, აი თვითონ ცნობილი აი ირაკლის და თქვენ იმას მინდა ავყვემეცა და აი ეს გამახსენდა რომ 1904 წელს მოხდა პირველი ესეთი ავარია პარიზში, დაეჯახა ადამიანს და მანქანა და ნუ რაღაცა და ცნობილი გამონათქვამია მაშინ როგორც პერემ თქვა რომ თუ მანქანა დაანგრეს პარიზს, ჩვენ მანქანას არ შემოუშვებთო, ნუ ესეთი რადიკალური. რა თქმა უნდა, შეზღუდვაც ისეთი რაღაცა არის. ეხლა თბილისში რა არის რეალურად? მიკროავტობუსები ანგრევენ ქალაქს. მიკროავტობუსი ეს ხო ნახევრად ინდივიდუალური ტრანსპორტია, სადაც მინდა ის გამიჩერე და არაორგანიზებული ეს რაღაცა საშინელება. ეს არ შეიძლება. ეს ვიღაცა რაღაცა მოიგო, მე არ ვიცი ეხლა ეს რა ის არის, მაგრამ ეს არის დისკომფორტულია. იკავებს ადგილს, დისადგილს, დიდ ადგილს. ხშირად ერთი ხანობა ცენტრალურ ქუჩებზე აკრძალეს თითქოს, ხო, რაღაც. ეხლა ისევ ეს ეხლა ისევ დაუშვეს და ისევ ეხლა. ეს ქაოსი, ეს ქაოსი, ეს ყველაფერი ის არის, რა საჭირო. ბატონო, სადღეისოდ აი თბილისში ვინ რა პროფესიის ადამიანები და რა ისეთი ისეთ რაშია საქმე? ისეთ რაშია საქმე? ქალაქი უნდა გაითვალოს ადამიანზე, რომელიც ფეხი დადის. ქვეითად. ანუ მას დოკუმენტია შესაძლებელი კონსტიტუცია, ქალაქის დოკუმენტი, ქალაქის გენგეგმა. მორჩა გატა. უპირატესობა უნდა ქონდეს ადამიანს ფეხით რო დადის, განსაკუთრებით ცენტრალურ რაიონებში, რუსთაველზე ბატონო, იქ აღმაშენებელზე. ეს უამაგესოთ არაფერი არ გამოვა. გენგეგმის შექმნის პროცესში, არ ვიცი, ვინ უნდა მონაწილეობდეს? გარდა არქიტექტორებისა, კიდევ რა პროფესიის ადამიანები დიახ და მოტივაცია რა უნდა იყოს? ძალიან კარგი კითხვა დამიშვით, იმიტომ რომ მე ახლა ჩემი თავი მე თვითონ ჩავსვი აი ამ წინებზე, ჩავაფიქრე ჩემი თავი.
Tu conferințe, ai rogor cine livit? Sipsot, Rosip, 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 Sipsot, Tau picr debit. Ramgo Mario Bagog, ce n-am tetmet institute bidan? Cra agarar sebus. Ma sa bednirot, kide institutul istalumat, kide kadre, kide ar sebobe. Da, tu dava guiane, ce n-am hutsul izgaș, ce egen sagari, benaka. Echa, bohta me ore absurd, am tiraze, kamo atschade, sunt italieni arhitecturi, ce am uitne, Genghe mi zgasa ketevlat. Nu, kide kari, am gerat, iseti halki ceam uita, un sa takti, e hode, e slo, ce în gerul na șevi stavlo, gomare obao, șevi stavlo, gomare oba, situația oda, dave la paragot, kide va sad gilobrile, se tori, a cam de vis moi hoanes, sucurem sa eto ceat hoanes ro, arabi sa peri arna kit, hoda, kid gaiu kete sa un, kusture mi șede, ga dragan gargat, uite, stres mohta, ho. Ai, am deni specialoba, erdroulat, Picrops, ciansari, organismis, șehmas. E garari eticacis gada satvet, e garari geniosis gada satvet, e garari geniosis samartavi, magram geniosis gada satvet, e garari. Trebuie să ide arseboben, randin me kaci, arsebo, seriozul kaci, mačoris, ai hoela in dargebi da robeli cide ban, gengeg mazda. Roze tu ar mogi da-ți hel, da gens chemis gata, treba gide șeleba, imit omro, ar se o zveli genge, ma da relief, iar șețul la calakis. Sazgrebe, iar șețul la da. Ai gens chemis gata, treba șeleba, robeți pară, sapuz la chiar da edeva, ma gram. Ai se gherat, garco, bic smice, rami martule, bitun da genge, ma i tu arestezi de calakis gamitare. Și ce drami do da metca, când da sunt zalian ca i șegit hoa. Da, ai rar, ai sicit, ai es kalakis, gengeg maze, mușau, es urtulosi ragața, deha, sorsamos, batoni gigada. Ama și monacilor, arhitecturi, garda, sociologi, ecologi, economisti, ravi, transporti, specialisti. Magram, profesia, kalak șeneblis, iseti, ro, isa, ertia, nepskoila samat, meti araperi. Es chiar are ro, ceun mainz da mainz, pretenzia, ro, holo, ceun nagawakitot. Da, magis garda, mosahleoba. Mosahleoba sunt o ceartă, sunt gengegmis, ganhorțele, baștem, talente, idei, sunt aici, sunt catolici, sunt aici, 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 concepțiile de strategie bisericii. E strategie bisericii, da, pudnebuli, intelectual, da, profesiu bază. Specialiste, abonați-vă să vă. Per soplios, per calakši, ai am probleme, scadeci, sa smeal, metod smimatavel. Ari sa aiseti metodi, magalitat, sa transportul, academis, matematicuri, modelireba, albatobis teoria, matematicuri, statistica. Da, arsebops aia metode bis ori ziritadi clasi. Infrastructurului da organizațiului. Infrastructurului romeni gulis mops. Ahalik zebis, hidebis, este... Nahe, rugul gati ce tobie rebuni, e calma tot. Da? Ceau tot, gengemis, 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 gengemis. Da, organizațiului romeni ai arsebuli infrastructuris efecti an martos gulis mops. Ai tkuen rogor ucuret, ai am fedvas, da, ai mesua, comar, gapuat, dar mod gengemis, sua guarat. Tanametrovet, adres nelii cu amisi angarish. Thana metro de tehnologie bi computerul computerul bi izlo ai misasuale bas rom experimente bi chataro computerii anu simulatia gaa ca tu da ara realur samparos. Magali tati gives xidi romeliga sa xidi. I gaa ca tu tu ara amaz modu gaa ca tu da merem ne xot amut xot milioane ani xarji shede gat. Xo ui tu mi mancane bi ardatia. Magali tu tu veres
გზარო გაიყვანეს, აღმოჩნდა რომ ის გვირაბის გაჭრის შემდეგ, გვირაბის მერე მანქანა აღარ მოძრაობს იქ. ხო? ის მონაკვეთ სულ ტყვილ არის. დანარჩენი ხა ტყვილა თუ არ არის ტყვილა ის ალკასაგანია და ღირდა თუ არა იმის გაყვანა, მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება მარტივად დაიანგარიშო, რომ ქნი ქალაქის მოდელს matrices-ში შეყავს ინფორმაცია ვინ საიდან საით მოძრაობს და და რამდენი რა ან ვინ მოძრაობს, რითი მოძრაობს, როდის მოძრაობს და ასე შემდეგ. ხო, ამ ყველაფერ ეს ყველაფერ შეგაქ ამ ქალაქის მოდელში და იქნება ეს სიმულაცია არსებული მდგომარეობის. ამის მერე შეგვიძლია ექსპერიმენტები ატარო. რომელიღაც ქუჩა გადაკეტო, რომელიღაცა ქუჩა პირიქით დაამატო, რომელიღაცა ქუჩას გამტარუნარიანობა გაუზარდო ზოლების დამატებით, რომელიღაც შეავიწროვოთ და ეს პროგრამა თვითონ აი ცოცხალ რეჟიმში განახებს რა გაუმჯობეს ამით და რა გაუარეს და ანუ ეს შეიძლება ორივე მეთოდისთვის იყოს გამოყენებული იმისთვისაც რომ ქირურგიული ჩარევით რომ იქ ხიდი აბაშენოთან დავანგრიოთ იმითი რა შედეგი იქნება და მეორე იქნება ქუჩის გაბარიტების შევამციროთ გავზარდოთ ან აუგზავნოთ მასზე მხოლოდ ველოსიპედემა იარონ თუ არა ხო ეს ყველაფერი ადვილად შემოწმებადი არის და შეცდომებისაგან ასხუს რომ 8%-იანი ცდომილება აქვს თუ რაღაც ეს 8%-იანი ცდომილებაც ამ ხრივ გადაფარვადი არის იმიტომ რომ წინასწარვე 8%-ით მაღალი მონაცემები შეყავთ რო თუ 8%-იანი შეცდომა იქნება ნაკლებობისკენ, ხო, კარგი, თუ მეტობისკენ იქნება გაათანაბრებს ის 8%, რაც დასხოვლად ქონდა ჩადებული. სასახარულოა, რომ ეს პროგრამა თბილისში არსებობს. სამწუხაროა, რომ ეს პროგრამა არ გამოიყენება. იმიტომ რომ არ არის სწორედ ის მატრიცების ინფორმაცია, ვინ საიდან საით რითი მოძრაობს, ამას სოციოლოგიური კვლევა უნდა დაახლოებით 20000 ლარი ჯდებოდა 1-5 წელზე რომ ვაპირებდით ამის გაკეთებას. ესეთი კვლევა და დღეს ეს პროგრამა გამოიყენება ძირითადად იმისთვის, რომ შუქნიშებზე დაამონტაჟეს ახლა თუ დაკვირვები ხართ მანქანების დამცველი კამერები, მათი ინფორმაცია შედის ამაში. და ამ ინფორმაციის შესანახად გამოიყენება, მაგრამ ამას აქვს რესურსი ის, რომ შეგვიძლია ეს პროგრამა აი ამ ინფორმაციასთან ერთად გადავაქციოთ ქალაქის ერთ-ერთ უნიშნულოვანეს ინსტრუმენტად, რომელზე ექსპერიმენტის გარეშეც ვიღაცის გადაწყვეტილებით და ვიღაც ერთ-ერთი არა პროფესიონალის იდეით გინდა პროფესიონალის არ მოხდეს ის. აი ბატონმა გიგა მახსენდა სამხრივობის მაგალითი, მე მქონდა პატივი მერიაში ვმუშაობდი, სწორედ გენგვის მარცხსა და ქალაქ მარცხს განყოფილების უფროსი გახდით. და სწორედ ეს ძველი თემა არის, სამხრივი სანაპიროებით გაუმჯობესება გამტარუნარიანობის. ჩემ კოლეგასთან ერთად დავამუშავეთ ვარიანტი, როგორ შეიძლება და არც დღემანდელი მდგომარეობით ორგანიზება ამისი და ჩვენ შეხვედრით გამოჩნდა რომ თითქოს გამოდიოდა. მაგრამ მაინც თავი შევიკავეთ ამისი გასაჯეროებისაგან ზედა ეშელონებში მიწოდებისაგან, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაც ისე მოსწონებოდა ეს იდეა, რომ მოდი განვახორციელოთ ხვალ, დავე გადავხაზე და დავიწყოთ პირიქით მოძრაობა და ეს თუ არ შემოწმდებოდა, გამოდიოდა რომ ჩემი ბრალი იყო. მე უბრალოდ იდეა წარმოადგენი, რომელსაც შეიძლება ექსპერტიზა, რომელიც უნდა კომპიუტერულად შემოწმდეს, პრაქტიკულად სანამ პრაქტიკაში გადავა და აი ხო და იმის გამო რომ შეიძლება ამას ექსპერტიზა არ მოყოლოდა და ისე გაშვებულიყო ეს საქმეში, ხო? თავი შევიკავე ჩვენს და მოდი შეიძლება არ ვთქვათ რომ ეს თი რაღაცა გავაკეთე და ამან ივარგა. ხო? ამას უნდა შემოწმება, როცა დრო დადგება და შეამოწმებენ, მერე შეიძლება ქალაქისთვის რაღაც კარგი მიწა. კი ბატონო, ჩვენ ახლა მრავალი მიზეზი ჩამოვთვალეთ, აი დღეს არსებული ნაკლოვანებების აი ამ თვალსაზრისით და ერთ-ერთი სხვა შორის თქვენ ახსენეთ ბატონო თარ ერთი წინა კითხვის პასუხად ტრანსპორტის განვითარებაზე თქვით არის თუ არა გამოსავალი ერთ-ერთი რაღა თქმა უნდა ამ პრობლემის მოგვარებაში ტრანსპორტის განვითარება და საზოგადოებრივი ტრანსპორტის სახეობები. საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმდენად კომფორტული უნდა იყოს და იმდენად უნდა მოწესრიგებული, რომ ადამიანმა უნდა არჩიოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი ისარგებლოს და არ იაროს ყოველწუთში აფთიაქში და პურზე რა ვიცი მანქანით, ავტომობილით. მეტროპოლიტენი კიდე უნდა განვითარდეს. ჩვენთან რა არის? ორი კინკილა ხაზი არის, ამხელა მილიონნახევრიან ქალაქს ემსახურება. ეს ძალიან ვიწის არის და საერთოდ აი ირაკლის ქონდა კლევები, ჩვენ ქუჩების ქსელი გვაქვს მხოლოდ 21.4%, როდესაც 30% მაინც უნდა იყოს ქუჩების ქსელი და მოგეხსენებათ ლანდშაფტი როგორია თბილისში, თაგორიანი და ბერქუჩას მაგისტრალურად ვერ იყენებთ.
მოძრაობისათვის, არა, ამიტომ ქუჩებიც გვაკლია ჩვენ. Amastan ertat, amashia sakme. Da ert-ert tken interviuši me movismines khoshir zalien zainteresov tema. Tkvens mier zamojrili tramvayis tema. Ну, хоть есть трамвай, давай я полезу я. Вот я. А сасацилонде мивида эс трамвай, хла. Имиторо, хла, рагац из нахе, рагац ундат ро рагац чавчавадзезе гаатарон да центрчи рагац. Трамвай ауцилебели, имиторо ყველაზე მერე თანამედროვე трамвай ეს არის ულამაზესი დიზაინის რაღაც ყველა ევროპის ქალაქებში ეს ამშვენიერებს ქალაქს რეკლამა თელ უხმაურო იაფი და ეკოლოგიურად სუფთა გარეუბნებში გაზო მოსკოვის პროსპექტზე ავჭალის გზატკეცილებზე და იგი თღარეს როგორ შეიძლება და ცალკე რელსები გაყიდეს ცალკე ტრამვაები დაჭრეს რა არის იცით განვითარებისთვის რა არის საჭირო იცით რაც არის ცუდი ის უნდა დაივიწყო და რაც კარგია ის უნდა შევინარჩუნოთ როდესაც ჩვენ ყველაფერს პობდა ნოლიდან ვიწყებთ არა Rato moigo chinetma, rato moigo, ha, rakvi ekhla, atkven socializma, socializmia, chinetma moigo imitro, gaumjobesa is rats iqo. Da sabshta kavshirma mospo qolaperi da chvens moqevit imashi. Da ekhla gamtavisublit, mara mains es ar chevida chven tavshi ro zveli rats iqo kai da shevinarchunot. Dgesas rame tua kargi shevinarchunot. Shen istorias pativs agartsem. Aba ეხლა მაგას წავიდეს და იქ ან ფუქსასმა წავიდეს და რომში ააშენებინოთ აბა ის რეგიონალიზმი საერთოდ არ უნდა ფუქსასი პიდაპირ ამოს არ მიდა როგორ შეიძლება რეგიონალიზმი რა არისო თანამედროვე არქიტექტორები გადავიდნენ რაღაც სხვა ფილოსოფია რა არის ეხლა იცით რა არის მიმდინარეობა ესეთი როდესაც ბანკი გიკვეთავს და მინდა შენობა რომელიც არაფერს არ გავდეს როდესაც საგამოფენო დარბაზია ესეთია მაგრამ როდესაც საცხოვრებელია როდესაც სატრანსპორტო ნაგებობა როდესაც ესეთია უტილიტარული დანიშნულება მეტი აქ ეგეთ რამეებში ცოტა ეს თანამედროვე ისე ვეღარ იმაშობ აი რიბესკინდი ოჯერი ესენი არა რეკლამებს იკეთებენ და აკეთებენ ფანტასტიკურ შენობებს მაგრამ აი ოჯერი აი ბუდაპეშტში ააშენა არა ის რომ არის მოცეკავე სახლი თქვია ხო? ესე იგი იქაც აი კარნიზებს აკეთებოდა მასშტაბები მაინც შეინარჩუნა ის რაღაცეები, გამიგეთ? აი რაღაცნაირად მაინც შეძლო ბწყინვალე არქიტექტურა. ჩვენთან როგორ არის რომ ესე იგი ყველა დამკვეთი რაღაც მე გადავიხადე ფული და მე ესე მინდა. Და აღწევს იმას ახლა ყოველთვის მოიძებნება ახლა ჩვენც ახლა სუსტები ვართ ყველა არქიტექტორის ადამიანია რა რაღაცა ის რაღაც და სულ ასე ხდება სამშოუშო და ეს ესე დამკვეთი თავისუფალია ამ დროს ეს კანონი არ არსებობს რომ თუ ვთქვათ კანონი არ არსებობს ნაკვეთი იყიდება და ნაკვეთს არ აქვს არავითარი მოთხოვნა იქ რაღაცა ეს ისენი ნორმები რაღაცეები რომელიც ყიდვა შეიძლება დარღვევა შეიძლება ჯერთი ის ნაკვეთი რო იყიდება არ არის შინაარსობრივად ის დატვირთული აქ რა შეიძლება და რა არ შეიძლება გენგეგმა ისე ეს არის გენგეგმა ისე გენგეგმა ბატონი გა აი ეს არის რეგულაცია პრინციპი ეს გენგეგმა კანონი იცით რა შეასახმე ასე ვთქვათ გენგეგმა არ კარნახობს არქიტექტორს რანაირი პლასტიკის შენობა გააკეთოს რანაირი სახე კონდეს რანაირი არქიტექტურული ასე თქვა სამეწყვილო ენის შექმნის გენგეგმა გეუბნება რომ აქ არ შეიძლება 6 სართულზე მეტი აქ არ შეიძლება რგავს შენობის დაყენება აქ საჭირო არის გზის მანიშნებელი გამყოფი შენობის აშენება აქ არ შეიძლება უნივერმაგის აშენება აქ შეიძლება თეატრის აშენება აქ შეიძლება ხომ სამოყარებო დიახ. დიახ, აქ უნდა იყოს, კი ბატონო, აქ უნდა იყოს არეკრეაციო მონაკვეთები და ასე შემდეგ. სადღაც გარდა მაგისა გეგმა გეუბნება, მით უმეტეს ეგეთ ქალაქში როგორც თბილისია, როდესაც გააჩნია საოცრად საინტერესო რელიეფი, აი თუნდაც ამ ფოტოებზე ჩანს რელიეფი, გეგმა გეუბნება, რომელ წერტილებიდან უნდა გაიხსნას ხედები ზეით, ქვეით, ამ მიმართულებით, იმ მიმართულებით რა უნდა იყოს იქა? კაცო, ეს დალოცვილი სიფთხეზე ქმნიან სპეციალურად ორიენტირს და ორიენტირისკენ მიყავთ მთელი დაგეგმარება. შენ ბუნებრივი ლანდშაფტი გაქვს, რომელიც სულ ორიენტირებს გიქმნის. მაშინ შენ დაგეგმარება უნდა შექმნა, არასტიქიურად მიუშვა, არამედ ამ ორიენტირისკენ უნდა ამუშავოს. აი გენგეგმა სად არის? აი გენსქემა სად არის და მაშინ ყველაფერი უფრო ადვილად მოწესრიგდება ხალხო.
Ჩემს მაყურებელს დავემშვიდობები, მომავალ შეხვედრამდე.